Rajoli ჩვენ ახლა ვაგრძელებთ საუბარს სტუმართან შაბათის ქრონიკის ეთერში დავით ბერძენიშვილია ის წარმოადგენს რესპუბლიკურ პარტიას და კოალიცია ქართულ ოცნებას ბატონ დავით საღამშვიდობისა ბატონ დავით თავდაპირველად დავიწყოთ ეს შეკითხვა მაქვს ისი იდეა იყო ბიძინა ივანიშვილის დასწრება გუშინდელ სხდომაზე როგორც ჩვენი ისე ჩვენი პარტნიორების იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ეხილებოდა და კოალიციის დამფუძნებელი რომელიც ატარებს პასუხისმგებლობას მის მიერ დაფუძნებული კოალიციის დღევანდელი ხელისუფლების მიმართ ის ესწრებოდა ამ სხდომას ყველა კმაყოფილი იყო მისი იყოფით მე დამრჩა შტაბის წილება თუ ეს ასე არ არის თქვენ შეგიძლიათ გამისწოროთ რომ კოალიციის მართვალ რგოლში არ არსებობს უპირობო ავტორიტეტი რომლის ვერსიაც მისაღები იქნება ყველა შემადგენელისთვის და ასეთი თქვა მწვავე ან დაძაბული ან შეუთანხმებელი საკითხებზე რაღაც საერთო პოზიციის შესაძერებლად თქვენ იწვევთ ხოლმე და ვრთავთ ხოლმე პროცესში ივანიშვილს ეს ასეა თუ არა ძალიან იშვიათად არის ხოლმე ბიზინა ივანიშვილი ჩართული ასეთ პროცესში ჩართვაც არ ქვია ამას როცა მონაწილეობს ერთჯერადად როგორც აღმოჩნდა სწორედ მისი ვერსია იყო ის რომელიც მიიღეთ და ამ ჩართვას ის არამარტო აღმოჩნდა წინა დღეს მან ოფიციალური განცხადება საჯარო განცხადება გააკეთა სადაც სულიად ნათლად ჩანდა რომ ის მხარს უჭერდა იმ ვერსიას რომელსაც ჩვენ ვამუშავებდით კოალიციაში მრავალი თვის განმავლობაში მიმდინარეობს ეს პროცესი და მე არ ავყვები რიტორიკაში თქვენს რესპონდენტებს ძალიან სიმბოლური იყო რომ ბატონი მამუკა კაცშტაძე და ბატონი გიორგი ახვლედიანი რომლებიც რვიანში წარმოადგენდნენ მაშინ თავიანთ პარტიებს ახალ მემარჯვენეებს და ქრისტიან დემოკრატებს რვიანიდან გაიქცნენ და ნაციონალურ მოძრაობას უბარიერო სისტემაზე მოუწერეს ხელი ჩვენ 50%-იანი ბარიერი შემოგვაქვს ახლა ამიტომ ეს დეტალები არ არის ანუ ივანიშვილი აქვს საკუთარი წარსული ამიტომ მე იმედი მაქვს რომ ჩვენ მოგვიწევს თანამშრომლობა ყველასთან მაგრამ ის რაც ჩვენ გავაკეთეთ პაკეტური გადაწყვეტილება ეს არის გარღვევა ერთი ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და იმედი მაქვს რომ ის ადამიანები დეპუტატები ოპოზიციიდან რომლებიც დღეს ცხარობენ ალბათ საკუთარი პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე ხარს დაუჭერენ ამ საკონსტიტუციო ცვლილებას რადგან 2016 წლის მომდევნო არჩევნები იყოს მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემით ერთი ეს ეხლავე და მეორე არსებულ ვითარებაში ჩვენ მივიღეთ მაქსიმალურად კარგი საარჩევნო სისტემისკენ გადავდგეთ ნაბიჯების საჯაროდ განვაცხადეთ ორი ფაქტორი არის აქ მნიშვნელოვანი ერთი პირველად ჩვენ შემოგვაქვს 50%-იანი ბარიერი ყოველგვარი საუბარი იმაზე რომ უნდა თხმების მოპარვა ეს არის ან უცოდინრობა ან შეგნებული ტყუილი შეუძლებელია 50%-იანი ბარიერის პირობებში გამარჯვებული კანდიდატი იყოს უმცირესობის წარმომადგენელი ის ხმას ვერ მოიპარავს ან პირველივე ტურში იღებს 50%-ზე მეც ანუ ამომრჩეველთა უმრავლესობის ხმას ან მეორე ტურში იღებს ამომრჩეველთა უმრავლესობის ხმას ამიტომ ერთი ზღვრი 50% ძალიან ბევრი მეორე ტური იქნება ფაქტორზე რომ დავასრულო და ჩვენ ამ დეტალებზე აუცილებლად ჩვენ ამ დეტალებს აუცილებლად გავივლით ანუ ივანიშვილს არ იწევთ ხოლმე როგორც უპირობო ავტორიტეტს როცა რთული საკითხებია გადასაწყვეტი ეს ასე არის თუ არა კოალიცია არის ექვს პარტიული კოალიცია არის ივანიშვილის შექმნილი ივანიშვილის ავტორიტეტი არის ბუნებრივია კოალიციის შემადგენელი სუბიექტისთვის თალკეული რომ არ ყოფილიყო ივანიშვილი ვერ მოახერხებდით შეთანხმებას არ ვიცი მე ვფიქრობ რომ შეთანხმებისკენ ძალიან შეთანხმებას ძალიან ახლოს ვიყავით მე ძალიან აქტიურად ვარ ჩართული ამ ბოლოთვეების განმავლობაში კოალიციაში მოხდა კომპრომისი ეს კომპრომისი არის მნიშვნელოვანი. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვინც საჯაროდ გამოხატა რამდენიმე მაჟორიტარმა ქართული ოცნებიდან, რომ ისინი მაჟორიტარული სისტემის მომხრეები არიან, მაგრამ მოდიან ამ კომპრომისზე საერთო ინტერესებიდან გამომდინარე. თო ქვეყნისთვის კარგია, კარგი საარჩევნო სისტემა, ახლა 2016-ში და საუკეთესო 2016-ის შემდეგ. მხოლოდ 1990 წელს იყო ზუსტად ის სისტემა, საიდანაც ჩვენ ახლა მივდივართ ერთი არჩევნების ნახევარისია და მეორე ნახევარი მაჟორიტარული არჩევნები 50%-იანი ბარიერით ამის მერე ყველა ხელისუფლება მაჟორიტარებს იყენებდა სათავისოდ ჭირდა იქ მაჟორიტარების გამარჯვება თუმცა 2016-ში ჩვენ მოიგეთ ვისაც ცვლილება უნდა და ვისაც უნდა მაჟორიტარული სისტემის გაუქმება უნდა დღეს ამ სისტემის გაუქმება ვისაც არ უნდა გაუქმება არ უნდა არასოდეს მათ შორის არც 2020 წელს ეს 2020 წელი საიდან მოვიდა ამიტომ 2016 წლის მომდევნო არჩევნებში
არჩევნები ჩატარდება ჩვენი გეგმით უკვე რაღმანდატებია პროცესის სისტემის მიხედვით. იმიტომ რომ 2020 წლამდე ხა ვინ თulis თავის პოლიტიკურ გეგმას და მომდევნო არჩევნებისთვის იყო კომპრომისები, იყო ნორმალური პროცესი, ზოგი ახლა ხედავს, ზოგი მერეც ხედავს, ზოგი პრინციპულად მაჟორიტარული სისტემის მომხრეა, მაგრამ მე გეტყვით, არსებულ ვითარებაში ჩვენ 76 ხმა გვჭირდება, 86 კაცია უმრავლესობაში და საკონსტიტუციო ცვლილება ჭირდება 113. არსებულ სისტემაში თვისობრივად გაუმჯობესება საარჩევნო კოდექსის ჩვენ შეგვიძლია უმრავლესობის პასუხისმგებლობით და ამას მივახცევთ ამ წლის განმავლობაში. ამასთანავე ამ წლის ბოლომდე ჩვენ ვაპირებთ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რათა კონსტიტუციაში ჩაიწეროს, რომ მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემით ჩატარდება არჩევნები, ამიტომ ზოგიერთ ექსპერტს ბოლომდე არ წაუკითხავს ალბათ, რომ ვინ ქვენ როგორ გადაწყვეთ 2020 წელში რა მოხდება, ანუ ეს პარლამენტი გადაწყვეთ, იქნებ თქვენი 86 ხმა არ ყოფნის, ხომ? იქნებ არ იქნებ თანახმანი. ალბათობა ძალიან მაღალია, როგორ გამოვა ოპოზიციური პარტია პარლამენტში. იქნებ რომ ეხლა გვინდოდა და არა 2020 წელს. ეხლა არ გამოვიდა. ამიტომ არც 2020-ისთვის არ გვინდა, არც 2016-ისთვის არ გვინდა. 2020-ისთვის რა იქნება? მოდი გადაწყვიტოს 2016 წელს არ. ეს მათი პასუხი. მე არ ვფიქრობ, როგორც ერთი. ეს ჩემი პასუხია მათ. როგორც ერთი ისე მეორე ოპოზიციური საპარლამენტო პარტია და მათი ფრაქციები ძალიან კვალიფიციური წარმომადგენლებითაა დაკომპლექტებული. ყოველ შემთხვევაში მათი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღები ნაწილი ხანდახან ვიღაცა სიტყვა გაექცევა ხოლმე და იმას დაარქმევს სამარცხვინოს, რისთვისაც ხმის მიცემა მოუწევს მის პარტიას, ესეც არის, მაგრამ თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელმა, მაგალითად ქალბატონმა გოგვაძემ სამარცხვინო უწოდა სწორედ იმ პაკეტს, რომელიც თქვენ შესავალზე საზოგადოებას და პოლიტიკურ სპექტრს. მისმა პარტიამ რომ ხმა მისცეს ამ პაკეტს, მაშინ მას მოუწევს ახსნა, რატო გამოვიდა ას, რატო თქვა ასე. ასე რომ აღარ ჩავრმავდები, ეს არის ინტერესთა თანხვედრა. ნებისმიერ მომავალზე ორიენტირებულ პოლიტიკურ ძალას სურს პროპორციული არჩევნები. ამასთანავე, დღევანდელ ვითარებაში ეს იყო მაქსიმუმი, რის მიღწევაც იყო შესაძლებელი და ეს არის სერიოზული მიღწევა. მეორე არის მეორე ჯგუფი ადამიანებისა, პოლიტიკოსებისა, ვინც საერთოდ მაჟორიტარული სისტემის მომხრეა დღესაც, ყველას და ზეგაც. მაგრამ საქართველოს პირობებში შეუძლებელია თანაზომადი ოლქები მუდმივად იყოს, შეუძლებელია ეს, მაჟორიტარობაში კი არ არის დემოკრატიულობის პრობლემა. ბრიტანეთში და საფრანგეთში და ამერიკაში თუ ტარდება მაჟორიტარული არჩევნები, ერთი და იგივე რაოდენობის ამომრჩეველია თითოეულ ოლქში. ჩვენ გადავდგით ახლა ნაბიჯი. ხო, რა აპირებთ ახლა დააბალანსოთ, რომელსაც ასევე კოალიციაში ეწინააღმდეგება, მაგალითად ზაქარია ქუცნაშვილი, აი თელ სვანეცამ, თელ რაჭას რო ერთი მაჟორიტარი ეყოლება ის ორიდანუდა იყოს ამბროლაურიდან თუ ეს მისი პოზიცია არის, თუმცა ვენეციის კომისიას და ევროსაბჭოს დიდი ხანია რეკომენდაციებს გვაძლევს და საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ მისი გადაწყვეტილები შეუძლებელი გახადა, პრინციპულად შეუძლებელი გახადა, რომ ყაზბეგს, ლენტეხს, თიანეთს და ასე შემდეგ ყავდეს თითო მაჟორიტარი, დანს და თიანეთს. თქვენ როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, იყავით წინააღმდეგი მაჟორიტარული სისტემა. ეს და ჩვენ 90%-ით გავიტანეთ. ასე თუ ისე გათანაბრდება თუ ბარიერი აიწევს, მაინც სტარტდება მაჟორიტარული სისტემით არჩევნები. თქვენ რატომ დაეთანხმეთ ამას? იქნებ კიდევ ერთხელ დავამატოთ. ჩვენ გავიტანეთ 90% იმის, ჩვენ სტრატეგიულად უყურებთ, ჩვენ მარათონელები ვართ, რაც ჰქონდა დეკლარირებული, რომ ჩვენ სურს რეგიონული პროპორციული სისტემა, მრავალმანდატიანი პროპორციული სისტემა. ჩვენ აქეთკენ გადავდგით ნაბიჯები და 2016 წლის მომდევნო არჩევნები ჩატარდება ჩვენი შეთავაზებით. ერთი შემდეგ. მეორე, არსებული საარჩევნო სისტემა თვისობრივად უმჯობესდება. ეს არის ძალიან დემოკრატიული სისტემა 2016-ისთვის, რაც იქნება. ესა 90 წლის არჩევნების სისტემა, 50%-იანი ბარიერით თანაზომადი ოლქები. 50%-იანი ბარიერი იქნება. ეს იქნება. თვით მერების და გამგებლების არჩევნების დროს ყველა მესამე მეორე ტურში იყო. კიდე უფრო მეტი მეორე ტურის ალბათობა. და თუ ქართული ოცნება იქნება მეორე ტურშიც გამარჯვებული, თუმას იმ ოლქში მაჟორიტარ ეს ამორჩეულთა აბსოლუტური უმრავლესობა უჭერს ხარს, რაკნას ვარი თქვას თავის მანდატს. მე ორჯერ მოვიგე არჩევნები მეორე ტურით.
საქართველოში მოუგია ოპოზიციას არჩევნები მეორე ტურით, თუ კანდიდატი არის კონკურენტუნარი. მეორე ტური 50%-იან რაკი შემოდის. ყოველგვარი საუბარი იმაზე, რომ აქ რა ხელისუფლება რამე პრივილეგიას იტოვებს, ეს არის არასერიოზული. საარჩევნო ცვლილებები არის ეს იმ ტიპის ცვლილებები, რომელზეც მხოლოდ საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია არ არის ხოლმე საკმარისი, მას სჭირდება უფრო ფართო ჩართულობა, ჩვენ ნახეთ პრეზიდენტთან შეხვედრა, არასაპარლამენტოების, არასამთავრობოების და სწორედ ეს ადამიანები აცხადებენ, რომ რატომ არ გაუკვდა მაჟორიტარული არჩევნები ახლედიანი, რომ ეს არის მოქალაქეთა კავშირის და ნაციონალების საარჩევნო სისტემისადმი ერთგულება. ნინო გოგუაძე სამარცხვინოსთან ერთად ამბობს, რომ ეს იყო დავით უსუფაშვილის კონფორმისტული გადაწყვეტილება. მოგეთ, ეს ადამიანები არ მოყვებიან, როგორც ჩანს, თქვენს ამ ოპტიმიზმში, რომ ეს არის ნაბიჯი წინ. რა უნდა ქნათ, როგორ უნდა დაარქვათ ამ ახალ სისტემას რაღაც ფართო კონსენსუსის შედეგი? საქართველოს ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები 2012 წელს და 95% ხმებისა წარმოდგენილი არის საქართველოს პარლამენტში კოალიცია ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის სახით. 95%. 5% იყო მაშინ სხვა პარტიების ხმების ჯამ. საქართველოს ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები, სადაც 85% თუ ცოტა მეტი წარმოდგენილი არის იყო პირველ მეორე ადგილზე გასულია 62 22 85%. საქართველოში ჩატარდა თვითმმართველობის არჩევნები 2014 ივლისში და თვითმმართველობის არჩევნებმა აჩვენა შედეგი, რომ ეს ქართული პოლიტიკური სპექტრი შედგება კოალიცია ქართული ოცნებისა, რომელმაც მიიღო ყველა მეორე ხმა, 50% ქვეყნის მასშტაბით. ნაციონალურ მოძრაობამ მაშინ მიიღო 25% არჩევნებში მონაწილეთა, 10% მიიღო ბურჟუაზიამ, 4.5% მიიღო. ანუ თავარია თქვენა ნაციონალური მოძრაობა, რა თქმა უნდა. არა, მე ვთქვი ბურჟანაძეც, მე ვთქვი პატრიოტთა ალიანსიც, ამას უბრალოდ ყველაფერს აქვს ჯამი. ყველა ადამიანის, ყველა პოლიტიკოსის მოსაზრება არის მნიშვნელოვანი, საინტერესო, მაგრამ ამომრჩეველი აფასებს პოლიტიკურ ძალებს, როცა 90%, 92%, 97% წარმოდგენილი არის თვითმმართველობაში. ნაციონალურ მოძრაობაში იტყოდნენ მაშინ, რომ არა აქვთ ახლა იმ ხალხ პროცენტული მაჩვენებელი მოსახლეობის ნდობის, რომ მათი პოზიცია გავითვალისწინოთ. მაგრამ 4% ქონდა 2008-ში, ყველა წაართვეს, შვეც ხო წაგვართვეს, 4 დაგვიტოვეს, 0.3%-ის სახელით არ ლაპარაკობთ. ამიტომ ამას თავიდან ამბობთ, მე პატივს ვცემ ყველა მოსაზრებას, უბრალოდ ყველას აქვს საკუთარი წარსული, ყველას აქვს გასახსენებელი, ვინ გაიქცა რვიანიდან უბარიერო სისტემაზე ნაციონალური მოძრაობისთვის ხელმოსაწერად, ორი რესპონდენტი ყავდათ აქ. ყველას აქვს დასაფიქრებელი, რომ ვინიცობა არ მოუწიოს მის პარტიას პარლამენტში მხარდაჭერა ჩვენი ამ შეთავაზებს. ეს არის გარღვევა. იქნება 2016-ში ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები. რიჩარდ ნორლანდი ჰაერზე არ ლაპარაკობს ამას. ეს არ არის ის ვითარება, როცა ჩვენ ძალიან მყარად გზნობთ თავს. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ჩვენ ჩვენი მიდგომების მეტი წილი უკვე ამ მოწვევის პარლამენტში გვექნება რეალიზებული დარჩენილი. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ წინგელით, ასევე დებატები და ბევრი მსჯელობა, მათ შორის იმ ადამიანებთან, რომელთა განცხადებებსაც არ დაეთანხმეთ. რეკლამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ გადაცემას. საკუთარ გადაცემებზეც გააკეთებ ცოტა კომენტარები. ნახვამდის. მადლობთ.